Hello guys! დაგიბრუნდით ახალი ვიდეოთი. მოგესალმებით მეგობრებო, მეგობრებო. ახალი ვიდეო დაგიბრუნდით, ეგეც რა ერქვა? World War Polygon-ი თუ სწორად მახსოვს. და ეს უკვე chapter 2-ია თუ სწორად მახსოვს თუ რავი რა არის. ახალი მისია, ახალი რუკა. ხმებს ცოტა ჩავუწირი, წინაზე ძალიან ხმა მაღალი იყო. უშენი რა არის? ეს რა მაგრა მოწონს, გადაატარებ ხოლმე. ეს ცოტა სენსიტივად რო დავუწიოთ, კაი იქნებოდა, ნახე ძალიან დაქრის. შედი ერთი აქ სეტინგებში. სენსიტივი მოდი 40-ზე დავაყენოთ. აჰა. всё, ეგ არის. მე მგონი წესიურად არის. იმედია ხმა წინანდელებით ხმა მაღალი არ არის. აუ, რა მხელათი გამოვცდი ხო არ მელანს ღან და რავებითო. ამაზე ნახე, კულები გვაქვს ტყვია წამალი, ამაზე არა, ამაზეც არაო. რას ვაკეთებთ? გამაგრებას ვაკეთებთ და აქ უნდა გავამაგროთ ასე იგი. კაი, გამოვიყენოთ ეს. მიდი, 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 შორს რო არიან, ცდება ტყვიები ძალიან თან. გადავტენოთ. ეგ არის. ეგ არ გვინდა გადაანებე თავი წამ უკან. საფრანგეთში გადმოვედით? უნდა გამოიყვანო ბუსტ-, აი ეს ბუსტევილები რა არის ვერ ხვდები. ანუ დაბუსტვა არის, ვიცი, ამ ქართულად როგორ იქნება. გაძლიერება, არა რაღაც. ანუ იმდენად ხვდები რაც არის ბუსტი, მაგრამ ქართულად როგორ შეიძლება იყოს ეგ? აპ, აპ, ეგრე არ, ეგრე არა მეთქი კაცო. შედი აქ. აქ გავუშვი რევოლვერი. ეგა. და მანდ იყოს ეგ რაც არის რა. ეს დღევანდელი ეპიზოდში გვექნება უკვე boss fight-იც მეგობრებო. რადგან მეათე მისიაზე არის boss fight-ი. ცოტა ტვინის ბოხი კაცია, ვიცი. იმიტომ რომ მაგას ადრე მაქვს ნაბრძოლი და გამარჯვებულიც ვარ და გადაგრეხილი მყავს მუხლზე და ჭკუა მაქვს მასწავლები მაგისთვის, მაგრამ ეხლა ხელმეორედ უნდა შევებრძოლოთ რა ვუყოთ. ბიჭო, სად არ-? მეთქი სად იყო? ეს ანგრები, მგონი ეგრე ქვიათ. დიდად მე გადაუარეთ. კაი, მოკალით ეხლა ვინმე, თორე გადამატარა. New order. ეს შესაწყალო. ავიღოთ ეს რაღაც გრენეიდი. აი. მოიტა გრენეიდი. ამ მისიაში გრენეიდი რომ გამეყენებინე, უკვე ვიცი სადგან ეგ შემხვდა. აი ეს ერთი ნახე.. ეხლა ორიო სადღაც გადამთილში არიანო და მოკალიო რა. ისიც მოკლეს რა. მაგარ გვეხმარებიან ჩვენი, ნახე რამდენი ვართ. 2, 4, 5 და ჩემი ენად 6-ნი. აუ ეს მისიებმა ხო წაიღეს ტვინი რა. მითხარი პირდაპირ იქ წავალ, რას დამატარებთ აქეთ იქით. მართალია რაღაც მე მიწერენ და მე არ ვკითხულობ მეზარება. მოკალი, პისტოლეტით უნდა მომეკლა ხუთი. მოკალი პისტოლეტით, 10 დაშე. კაი, მაგას მერე მოუბრუნდები კაცო. ნუ 10 პისტოლეტი მოხს გაძლიერებენ, იმიტომ ძალიან ბევრი მისიაა უკვე, სადაც პისტოლეტით უნდა მოკლა. ის წინა მისიები შევასრულე, ერთი დამრჩა მარტო ბუსტები ლეიბლი რო იყო, მაგრამ. ოპაც, მეცხრეზე გადავდივართო, ფული ცოტა გვიჭირს. ამიტომაც გაძლიერებები ვერა. და ბოს ფაითსაც გამოვკლავდებით გაძლიერებების გარეშე. ეს ვინ არის? ჩვენები არ ხართ, მაშინ უი. ვერა? კაი, წამოდი აქეთ ქვემეხი იქნება ალბათ. ო, კარგად მესროლეთო. ჩაგეთვალათო. კაია, მიდით ბიჭო, მიდით, მიდით. დამინდეთ, იცოდეთ, ძალიან არ მესროლოთ, მეტკინება. მე არ დაგინდობთ, გაგიმეტებთ. გაწყობთ, გაწყობთ, არ გაწყობთ, მე რა ვქნა. კაი, მოვძენოთ უცნო თორე იმან დამახალათელი ტყვიები. რა უნდა ამეღო რაღაც. აი, უი, აი, უი. აი, ეხლა გამარტყეს, ეხლა გამარტყეს და ახე აღარ მესვრის. სამაგიეროდ მე ვესვრი. წავიდა. აუ, ეხლა ჰილინგი არ უნდა აქაც ბუსტები ლეიბლი იყო. და უკვე მივედით ბოს ფაითზე. აბა, ეს ვნახოთ როგორ მოგეწონებათ აქაური ბოს ფაითი. ზევა კინგ ზომბორის ბოს ფაითები იცით თქვენ? No, უთხრათ. თორე ტვინს გაბურღავენ. და აბა აქაური როგორ მოგეწონებათ? მე ზევან კინგ ზომბორის ბოს ფაითებიც მომწონს, უბრალოდ ძალიან დიდი სიცხლეები აქვს და იარაღები არ ეწევა მაგათ და ძალიან რთული მოსაკლავეები არიან, დიდი დემეიჯი აქვთ და ჩემი იარაღი მაგ ოი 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 დავახალე მთელი ამბავი, მე ვერ მოკალეთ თავში. უ რა დაასვეს ჩემიანებმა? ბიჭო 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 ოი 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 ღმერთო ჩემო. მეორე მსოფლიო ომი კი არ არის მართლა თამაშია, რას მიმეტებთ ეგრე ძალიან. შემოვასარე, ეგ კაია. ეს ადგილი რაღაც მეცნობა. აქედან გავიდეთ? ვერა. ასე ავიდეთ, მაგრამ მე ვერ ავდივარ. რატო ვერ ავდივარ? თუ ეს მეღოვება ეს? რა ქნა ვერ ავდივარ, დაგიგოთ. ძლივს გამოვიდე იქ, ესე იგი ეს მეღოვებოდა? არა, მაგრამ ეგრეც ვერ ავდივარ. ნუ თუ ეგრე უნდა გავსულიყავი ჩემი შენი ოპ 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 ოპ. არ ვიცი. მაგრამ ამას სიკვდილი უწერია ეხლა. ოპა, ჩემიანები ნახე, ადექით. შენ როგორ დანოკე ჩემიანი, ჰა? არ გაპატიებ ჩემიანის დანოკვას, ბრატ, ვის უნდა კიდე დახმარება? რა ქვია? ტილერი. ტილერი, კაი. აჰა, ბოს ფაითი დაიწყო. რაღაც ზევა ქინძობორის იერს, ანუ პერსონაჟს გავს, ხო? ო, მოვიდა ჩვენი ფაშისტი ბიჭი. ოპ, ოპ, კარგად, ო, თვალში პირდაპირ. ვაი, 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 ვაი. უი, ჰილინგ საშუალებები აღარა გვაქვს. ოპ, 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 დაიხილე, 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 დაიხილე. ო, ვერ გავდივართ, ვერ გავდივართ, ეგ ცუდია, ეგ ცუდია. აუ, ეს არ ვიცოდი. აუ, ეს მართლა არ ვიცოდი. არც არ გავიყენები. ერთი ედშოტით დავаагდი, არა და მაგარი რთული ბოსია. გაიქცა. ეს სხვა დროსაც გადაგვიყრება, მაგრამ მაგ სხვა დროზე არასდროს არ მიმისული, იმიტომ შუა გზაში მაქვს დანებებული. რადგან მაშინ არ მოისურ, როცა ვიღებდი. არა, კაცო, ამას არ ვიღებდი? არა, კაცო, პირობთ ვიღებ. მე დავანებე, ამერია კაცო, ზევაგ ზობორზე. მე დავანებე, ჩემი თამაშობდი ხოლმე ამას კაცო. დამეზარა გასვლები, იმიტომ რომ იქ დღე მე რთულდება ცოტა. იმიტომ ძალიან ძლიერები ხდებიან ესენი უკვე. აქეთკენ მერე ძალიან მაინტერესებს აქ რა იქნება, მაგრამ აქამდე 16. ვა. მიდი ჰა. ეგ საშუალებები ბევრი არ გვაქვს, მაგრამ გვიყოფა წესით რიგით. არა, მოიცა. პისტოლეტი სად არის? აგერ არის. 800 გადავიხადე, რას იძახი? აუ, რაში გადავიხადე 800, კარგით რა, 4000 უნდა კიდე. ამას ვეღარ ხო, ვეღარნაირად. ამის კიდე ხო კაი შეიძლება, ამისაც ვერა, 2000 უნდა მინიმუმო. კაი, რაც რა ვქნათ ეხლა, რაც არის არის, ამას 3000. კაი, მაშინ ეს შევაკეთოთ, რეფიარი გავუკეთოთ. და ესეც შევაკეთოთ. ან რა უფუჭდება ეგეც არ ვიცი, მაგრამ მაინც ვა, ეს რაღა არის? აჰა. კაი, წამო. ეხლა 16-მდე ვერ ავალთ, ვიცი, მაგრამ რაღაც დონემდე მაინც ავიდეთ დღეს. ოპაც. ის გაგვექცა, არა უშავს, შემდეგ ჩაფერთში იქნება წესდარიგით. ამ 16-მდე რო ავალთ, მერე რო გადავალთ შემდეგ იმაში, მანდ იქნება წესდარიგით. ხო არ იქნება, ნუ იქნება რა ვუყოთ ერთი. მაინც მაგას, ან მაგამდე არ ვართ, ეს მაქვს დახურული და მერე აღარ ვარ ნათამაშები და აი ანუ ეს 16-მდე მაქვს დახურული. მერე აღარ მაქვს ნათამაშები და აი მაგ 20 იმის შემდეგ 30-აც რო დავხურავთ. მერე რა მოხდება? იხურება თამაში? აი ეგ მაინტერესებს. აი ძირ მაგის გამო დავიწყე რა ამ თამაშის თამაში. თან ზევაქინზობორი მაგრად მომწონს მევასება და რადგანაც ესეც ზევაქინზობორის შექმნილი, რა ქვია, კომპანიის შექმნილი თამაშია და იგივე გრაფიკების რაღაცა იგივე ის აქვს და ზომბებიც არიან აქ, ოღონდ ეგ ცალკე მოუდი უნდა ჩართო რა. თორე ესე აქ ომი მეორე მსოფლიო ომია და თუ პირველ მსოფლიო რომელიც არა წერია, მსოფლიო ომია წერია უბრალოდ. არ გეუბნება ეხლა მანდ რომელია, მაგრამ მსოფლიო ომია და აქ ზომბებს არ რა უნდა. შენი აიღე ეგა, აიღე და ოპა, გადაუარე ჩემიანე, ოიმე 11 ლეველიანი რა ამბავია? უი, ეს ნახე რო შევაკეთეთ, ამხელი დემეჯს აკეთებს ეხლა. რა გაფუჭებული იყო, ძალიან ცუდ დემეჯს აკეთებდა. გამიკვირდა მეთქი ეგრე ძალიან როგორ გაძლიერდნენ. გაფუჭებული რა დაზიანებული. კაი, შემდეგში იქითკენ ჩავდივართ როგორც ხვდები.. მორჩა ვიდეო, Do not medkit, do not use არ უნდა გამომიყენე მე grenade. რატო გამომიყენე grenade? რატო? ეგ ძალიან ისა სულელება, მაგრამ რაც მე თუ არ სულს ავიღებ, ფიქრობ რომ მეც მაძლევს ფულს მაღაზია დამოკიდებული. მაგის გამო მინდა შევასრულო ხოლმე, თორე ძირითადად არ მაინტერესებს. ეხლა მინდა უეჭველი 2000. და მოდი ეს ავიღოთ და უკვე ვა, რა დავადე? ოჩახმე ეს მომწონს უკვე. ვა, ცოტა ტყვია ეტევაო. შენი გაჩე. საწვავი ავიღოთ, რისთვის გინდა ნეტა მანქანა? სად გვყავს მანქანა? ოპა, წამოვიდა უძლეველი, რა თქმა უნდა. ზე ვალქინი ზომბოლშიც ვინც მიმბურღავდნენ, აქაც უნდა გამიბურღონ რა. კაი, დამანევე ძაღლო თავი, მიშველეთ ჩემიანებო. ბიჭო, ყველა აიცილა ტიპმა. ერთი, ორი. ესე აქ უნდა მორჩეს მისია. არა? კაი. უკან უნდა დაბრუნდეთ. რა, აქ მოსჩა უკვე მისია. და get ხუთი ჰედშოტი. აკრა სნაიპერის მისია იყო. იარაღითაც რომ მე მეთამაშა, მანდაც გავაკეთებდი ხუთ ჰედშოტს, პრობლემა არ იყო. მაგრამ ეგ სნაიპერი უკვე მომწონს რა, იმის გამო დიდი დემეიჯი აქვს, თავს თუ გაარტყავ, ეგრევე აგდებს რა. ზომა წონა არ იცის რა, ვინ უნდა დააგდო და ვინ არა, ეგრევე გეტყვი შენ დავარდნილი ხარ, ფეხზე აღარ უნდა ადგეო რა. კაი, უცებ წამო შემდეგით, მისია 3 და 30 წუთიან ვიდეოს დავდებ. 30 წუთამდე ავიყვან რა, ყოველ შევეცდები თუ არ დამოწ. აუ ეს ვიცი. აუ ეს ვიცი, ეს მაგარია, მომწონს. უპაც. მოდი შენ ეგ არის. 300 1 2 გამექცა, მაგრამ რა უკვე. ოპ. ეგრევე კუჩი დავაჯექი. არა გამექცა. შენ მაინც არ მაგარი? ოპ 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 ოპ, არა არ გაგიშვი, არ გაგიშვი. ვიხარ არ გაგიშვი მეთქი. ეგ არის. ბიჭო. ძალიან ბევრი ხო არ მოკავ. ქიო ვარ. 20 უნდა მომეკლა და 22 მოკალი. კი ბატონო. ერთი ორი გამექცა, მაგრამ არა უშავს. ვა, ის გავაკეთეთ, ეხლა სნაიპერის მისია გვაქვს. სნაიპერის მისია უკვე მომწონს. წამოვიცემ, წავიდეთ შევასრულოთ სნაიპერის მისია. ხვალ ინგლისური და ისტორია მაქვს სასწავლი. ისტორიაში Sky Blue-მაც 4, არა, სამი პარაგრაფი მაქვს, 4, რა, 4 კაცო, საიდან მოვიტანე? სამი პარაგრაფი მაქვს სასწავლი და ისა ინგლისურში კიდე თემა მაქვს დასაწერი რაღაცაზე, რაც არ მახსოვს. მერე ვნახავ რაზე მაქვს. და სამი გაკვეთილი მაქვს სასწავლი. და ძალიან ტვინს ბრუღებაა. ესე მართლა გითხრათ. მესმის რაღაცეები რა, უკვე ინგლისურმა ლაპარაკი მიჭირს მაგრად. აი რაღაცას ვკითხულობ, შემიძლია გავიგო თავისუფლად, მაგრამ ლაპარაკი არის საშინელება რა, ძალიან მიჭირს. იმიტომ რომ სწრაფად ვერ თავში უნდა დავალაგო ჯერ წინადადება და მერე უნდა ვილაპარაკო და ვანდობ ძალიან დიდ ხანს. შეიძლება კი რაღაცა ვთქვა, მაგრამ მოვანდობ ძალიან დიდ ხანს. შეიძლება რაღაც პატარა წინადადებას მოვანდობ 20 წუთი, ეგ უკვე ძალიან ბევრია, მაგრამ მაინც თან სიტყვების გახსენება კიდე, რავი, დიდ ხანს ვანდობებ რა. მაგრამ ლაპარაკი მიჭირს ინგლისურად. თან ანუ როცა მჭირდება, მაშინ აღარ მახსენდება ხო ისა სიტყვები, თორე ისე კი კაცო, ვიცი. კითხვის დროს კითხვის დროს რო მახსენდება ხოლმე, მაგრამ აი როცა ვლაპარაკობ ნერვიულობ თან და მაგ დროს მეკეტება გონება და ვეღარაფერს ვეღარ ვიხსენებ, ვეღარნაირ სიტყვას და ეს წინადადებას ვერ ვამბობ ერთმანეთს. მაგრამ ეხლა ბევრად უკეთესად ვიცი რა. რო მივედი თავიდან დედა და მამა არ ვიცოდი, ეხლა უპრობლემოდ თარგმნი ყველაფერს, უბრალოდ კითხვა მიჭირს. კითხვა მეთქი, ლაპარაკი რა. გამოდი ეხლა, არ ჩამომიყვანო მანდ. აი ეგ არის დაიძრა. უაიმე, სად ავაცილე? ოპ, სად გაუძრა? იღლიის შორის გაუძრა, ხო არ მივიღე ავიღოთ ეგ არის. პისტოლეტ ან რევოლვერი. რა, what? ანუ გამიყენე მედკიტი, უნდა მომეკლა სნაიპერი თუ, მაგრამ ბონუს ობჯექტი არის იყო რომ მტერმა მომეკლა 10 პისტოლეტით. ხო არ მე გადავებით 10. ანუ ერთი მეუბნებოდა რომ სნაიპერით უნდა მომეკლა და მეორე მეუბნებოდა პისტოლეტით უნდა მომეკლაო. ანუ ის მეუბნებოდა შემოტევა უნდა მოიგერიო ისა რაიფლ, ანუ სნაიპერი თუ რა, აი ამით. რაიფლს ქვია. ხო და მეორე მეუბნებოდა რომ უნდა მოკლაო 10 კაციო პისტოლეტით ან რევოლვერითო. ხო და ეგ რო გამეკეთებინა, ანუ შემოტევა სნაიპერით მოგერიება არ გამომივიდოდა. ანუ ან ერთი უნდა მერჩი, ან მეორე, რომელი ვარსკვლავს ავიღებდი. აუ ტიპები რა მაგარი ვარ, წეღან ეს გამოვიარეთ, ეხლა უკან მივდივართ. აი ეს ეხლა ეს ბოს ფაითი იყო რაღაცა სასაცილო, იმიტომ რომ ისე სწრაფად მოვიგე და ისე რაღაცა, რომ ვერ წარმოვიდგენდი მაგას რა, ვერც ვერასდროს. და ისეთი რაღაცა, ისეთ ემოციებით ველოდებოდი მაგ ბოს ფაითს და ისე ჩამიფლავდა ეგ მთელი ემოციები. ვის ეს ვინც გაფიცებთ? აქ ვინ არის გაფიცებთ მითხარით? კაი, ამას გავაცოცხლებ ეხლა უცებ, მაგრამ ტიპი მეც მეც ხვდება და აი ამას ეგრევე ნახე. დგება თუ არა, ოპ. ვერ ასწრებს. აუ რა ძმა, აუ მეც გამარტყა. კაი ვივიწყოთ. კიდევ დავამატე. ჰედშოტები მომწონს. მიდით, ჰედშოტები მომწონს. აი თუ წინ მივიდიოდით, ის უნდა აგვეღო უკვე რაღაცა მოვდივართ ეხლა ამათზე რა. ან რაღაც მივიდიოდით წინ თუ უკანა წამოსულიყავით ისე ბიჭო. აი ეხლა უკან მაბრუნებს. რა ჯანდაბა უნდა, ეგ არის. This point can კიდე პისტოლეტიო. დამღალა უკვე ამ პისტოლეტმა. უკვე პისტოლეტით უნდა დავიწყო ქილები რა. პისტოლეტით უნდა დავიწყო ქილების გაკეთება. მაგრამ პისტოლეტი არ მივარგა მე მაგისთვის. ვა, მოიცა. რაღაცა კაი რაღაც შევნიშნე, მოიცა აქა. ეს მომეცი. აბა რა მომცა, დიდი არაფერი. ვა, მოდი ბარემ მე-16 წავიღოთ და რომელი ჯობია? არ ვიცი, მაგრამ ჯერჯერობით იყოს ეგ. მერე ვნახავ. ვიდეოს გარეთ. ხო, ეს ამ ვიდეო ისე მიაღწია აი ორ ლაიქი რო ვთქვი, ორ ლაიქზე ავიდა თავისუფლად და ამას ვუღებ ეხლა იმ ადამიანებს, ვისაც მოეწონა და დამილაიქა. იმიტომ რომ ყველა ვინც მიყურებთ და მოგწონთ ჩემი ვიდეოები, ვცდილობ ის დაგიდოთ, რაც მოგწონთ. თან მეც თუ მომწონს, ეხლა მე თუ არ მომწონს, სიმართლე გითხრათ, ეგეთ ვიდეოს დადებას აზრი არ აქვს. იმიტომ რომ ყალბი ემოციები და რაღაცები თამაში მეც არ მომწონს და არც არ მგონია თქვენ მოგწონთ და ეგეთი თამაშს, რავი, მუხამს ვერ დაუჭერ, ვერც მე და ვერც თქვენ. ვაი, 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 პისტოლეტი ავიღეთ, პისტოლეტი, აქ უნდა ჩავტორო. ვაიმე, რა მაგარი დემეიჯი აქვს რა არის? ბა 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 ბა. ბა ბა. ამას რო ვაბუბრე ვეღარ ხო? კაი დემეიჯი აქვს, მომწუხარ. მიდი, ბარემ, მიდი. არა კაცო, ისიც გაბლილი მაქვს, ის ჩაფთერი. იმიტომ რომ გოგოსთან ერთად არ ვიკეტებით იმაში. ჯერ არ ყოფილა მაინც. უი, არ წამოც. ოთახში. სამაგეროდ იქითკენ უკვე ძალიან ძლიერდებიან. დამასწრეს კაცო. აი ერთი კაცი დავრჩა, ერთი კაცი სად დარჩა? აი. აუ, რა მიზანი აქვს ეგრევე ორი ჰედშოტი დავასვი? სამი, ოთხი. ეგ არის, ეს მიცი ეს მოჩა და გადავდივართ იქითკენ. Headshot uses boost, ამ ბუსტებმა ხო წინი წამიღო რა. ანუ მანდ არც იყო საჭირო პისტოლეტის გამოყენება, ისე გამოვიყენე. Open ეგ არის. კაით. 2000 მაქვს ხო? ამას ამდენი ეს დემეჯი 30000. აბა ამას ამდენი აქვს 14, არა, ბევრად ჯობია ძმა ეს. თან აუ, ლეველ 1 ეს ლეველ 3-ია, რას მეუბნები? არა, ბევრად ჯობია ეგ. ეგ ხო კაი, გავიგეთ ჯობია. 24 8 16 72 30 18 20 30 32 40, მაგრამ ეს ყველას ჯობია. 18 52 რა? 40, ნორმალი. აა, ნახე. რა ყოფილა? 195-ზე ავიდა ეგრევე. 20 30 30, აუ, ამა ეს შეკეთდება და ზევით ავა. ეს არის ყველაზე ძლიერი, რაც ჯერჯერობით რაც გამაჩნიეს. ესენი ეხლა თუ რაც სნაიპერები არ არიან, მაგრამ მაგ იმაში გადიან რა. კაი, მოდი ეხლა ეს გავაძლიეროთ. იარაღებში ეს არის ყველაზე ძლიერი. სამი და ოპა, ეგ მომეწონა, და ავტომატურად არა. აა, კაი, მიდი. აითემებში რა ხდება კი? აა, კაი მეგობრებო, როგორც ხედავთ, გავიარეთ ჩვენ უკვე ეს ჩაფთერიც. ჩაფთერი რავი, რაც ერთი არ ვთქვით, ეს მაპიც საომარი ზონაც გავიარეთ. ომაჰას სანაპიროს გავიარეთ, საომარი ზონაც გავიარეთ და ეხლა მივდივართ ოკუპირებულ ქალაქში. სადაც 26 არის boss fight. რავი, მეგობრებო, თუ მოგინდებათ რა, იმ ადამიანებს, ვიცაც მოეწონება, გაუგზავრდებ ხოლმე, მაგრამ ეხლა ვერ შეგპირდებით, რომ დაგიდებთ ეხლა ყოველ დღე ვერ დავდებ, იმიტომ დრო არ მაქვს, მაგრამ შეიძლება კვირაში ერთხელ დაგიდოთ თორმე, თუ დრო მექნება. და თუ დრო არ მექნება, შეიძლება ორ კვირაში ერთხელ მაგრამ უეჭველი დაგიდებთ იმ ადამიანებს, ვისაც მოეწონება და ლაიქის სახით დამარხებს მაგას. იმიტომ რომ თუ არ მოგწონთ ეს თამაში, არ მინდა წყვილად დავკარგო ისეთ თამაშზე დრო, რაც არ მოგწონთ და არ ხის დაიკავოს. მირჩევნია ამ თამაშში დაკარგული დრო ამისას, შენ ამ თამაშის გადაღებისას ხო კარგავ დროს. ხო და მირჩევნია ამ თამაშის გადაღების დრო დაუთმო სხვა თამაშს და ის დაგიდოთ რაც თქვენ მოგწონთ, თუ არ მოგწონთ ეს თამაში და თუ მოგწონთ ერთი ორ ადამიანს მაინც, იმიტომ რომ ჩემი არხი ეხლა ისე დიდი არ არის, რომ ერთი ორ ადამიანი ვინც არის ჩემ მაყურებელი, იმის აზრი არ გავითვალისწინო. ყოველს გავითვალისწინებ თუნდაც ბევრნი ვიყოთ, მაგრამ მაინც იმის ყველას აზრს გავითვალისწინებ და თუ მოგწონთ დაგიდებთ ხოლმე, იმიტომ რომ მეც მომწონს ეს თამაში და თქვენთან ერთად თუ არა, მარტო მაინც გავივლი ამ თამაშს და მირჩევნია თქვენთან ერთად გავიარო და თქვენთან ერთად გავიცნოთ ის ემოციები, რასაც ანუ ისედაც გავიცდი, მაგრამ თქვენთან ერთად უფრო განსხვავებული რაღაც იქნება. კარგი, ეს მინდოდა მეთქვა და აბა ხო, იმედია ბოლომდე უყურებთ და ამ ჩემ სიტყვებს მოისმენთ. თუ არა, რავი, ისე გამოვა, რომ ვერც გაიგებთ ამ სიტყვებს. იმიტომ რომ რასაც უყურებ ხოლმე ეხლა ეგ სტატისტიკაში ბოლომდე პროცენტულად არავინ არ უყურებს თითქმის. შეიძლება ერთი ორი ადამიანი, მაგრამ ეგეც ცოტანი. კაი, აბა აბა შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. Peace.